Картоджгупис дака дагеба да хелчартули чуби мерети Михаил Саакашвилис гушиндел гамослас укое моква пирвели шедегеби. Есарис нуловани толерантоба сакартолос президентискан. Аллабрис резиденцияши гушин цаки тулсит хоши политикури опонентебис мимарт мукарамац гаижгера. Демократис хид варчонебис эчкош дакенеба амизезит Саакашвилам цуане шуки миста сахамципо утхабебс гадасул юкмен радикалур кмедебебзе. Райтква гушин сахамципо мохелептан шеходразе политикури опонентеби репрессиебис ахалит алгис дацхебазе саубробен. Криминалуры самбарус и неавндек гамот хадебул нулован толерант обаст и насарчанут адресат и шеецвала. Кватник спирвели пириам джерет политику ропонентеб зиала паракдада оласунц арчанебис легитиму робас эчкошак энэпс полицит да эмокра. Нулован толерант олос принципи ико машин, да икнеба ахлап ол гуали канон даргойс мимарт, чуэни пасухи мат мимарт икнеба ормаги. Эрти шкрию, ам целовес дау пирис пирдеба, самарта датави системис пропорциури дзала, холо меорес хрию. Мат стеловебс да упириспирдеба чуени гадаметебули диспропорциули неба, ро момавали арчионеби икос максималот гахснили, транспарентули да демократиули. Царсули гамоцдилебидан гамомдинარე, მმართველი ძალის დემოკრატიულობის ნაკლებად სჯერათ ხელისუფლების პოლიტიკურ ოპონენტებს. Მათი აზრით, პრეზიდენტი დემოკრატობანას თამაშს დასავლეთის თვალისასახოვად განაგრძობს. Ერთადერთი კაცი დღეს, ვინც აყალბებს არჩევნებს და ვისი იდეოლოგიაც მუშაობს ამ მმართველებთან, ეს არის სააკაშვილი. Мас аракс ресурсები, ამას ვერ აცნობიერებს და ხიდებს ვაფს. Ერთადერთი რაც არო, ვერ მოახერხებს. Ვერაფრის გაყალბებას ვერ მოახერხებს. Демократиული პროცესებისთვის ყველაზე დიდი საფრთხე თავად მმართველი გუნდია. Ასე ფიქრობენ ახალ მემარჯვენეებში და 2008 წლის საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებს იხსენებენ. Президент ყოველთვის ამბობდა, რომ სახელმწიფო და თვითონ ის იქნება გარანტი ქვეყანაში სამართლიან გარემოში არჩევნების ჩატარებისა. Მაგრამ სამწუხაროდ ისიც რეალობაა, რომ სწორედ მართველი პარტია, სწორედ ხელისუფლების წარმომადგენლები არღვევდნენ ყოველთვის საარჩევნო კანონმდებლობას და ფინანსურ და ადმინისტრაციულ რესურსს იყენებდნენ. წინასაარჩევნო ნულოვანი ტოლერანტობის გამოცხადება ფსიქოლოგ რამაზ საყვარელიძეს სახიფათო გზავნილად ეჩვენება. Адре პოლიტიკური ფენტების მემართ მარტო ესეთი მკვახე სიტყვა ისმოდა და არაპოლიტიკური მოწოდება. Ეხლა მოწოდება შესაბამისად დაიწყება გადაჭარბებული და დღეს უკვე პირველი ფაქტი ჰქონდა გადაჭარბებული შესრულება ამ მოწოდების. Эксперты ფიქრობს, რომ გაყალბების ბერკეტებს ხელისუფლება ფლობს და პრეზიდენტის ნულოვან ტოლერანტობას ქვეყანა ნულოვან დემოკრატიამდე მიჰყავს.